Istoriului და კულტურული მემკვიდრეობის შენარჩუნება ჩვენი ერთ-ერთი უმთავრესი ამოცანაა და მომავალში ძალიან აქტიურად ვიზრუნებთ იმაზე, რომ მოხდეს შესაბამისი გათხრების გაგრძელება აქ და შენარჩუნდეს ის მემკვიდრეობა, რაც საუკუნეებით მოდის და რაც ძალიან მნიშვნელოვანია ქალაქის განვითარებისთვის, მეტი ტურისტის მოსაზიდად. Აუცილებელია, რომ ქალაქს ისევე როგორც მთავარი არქიტექტორი, ასევე მთავარი არქეოლოგი ყავდეს და შესაბამისი ჯგუფი მუდმივად მუშაობდეს იმ ისტორიულ ნაწილზე, რაც საუკუნეების განმავლობაში არსებობდა და რაც შეიძლება დღეს შემონახულია, შემორჩენილია, მაგრამ არ ვიცოდეთ. Ძალიან ბევრმა მშენებლობებმა ჩვენა სამწუხაროდ შეიწირა ქალაქის კულტურული და ისტორიული მემკვიდრეობა, მაგრამ მომავალში ესე არ იქნება და სწორედ მემკვიდრეობის შენარჩუნებით ვაპირებთ ჩვენ, რომ გავაგრძელოთ რეაბილიტაციის პროცესი. Აუცილებელია ასევე ის, რომ კონკრეტულად ამ ნაწილთან დაკავშირებით გათხრები გაგრძელდება და შემდგომი წლის ბიუჯეტში ჩვენ გავითვალისწინებთ რეაბილიტაციასთან და ინფრასტრუქტურის მოწესრიგებასთან დაკავშირებულ ხარჯებს, რათა ძალიან მიმზიდველი და საინტერესო ნაწილი გამოვიდეს ჩვენი ქალაქის ისტორიისა. ის, რომ ყოფილიყო გეგმა ზომიერად წარმოებული არქეოლოგიური კვლევები, ეს სამწუხაროდ წინა 9 წელს მანძილზე თბილისში არ წარმოებულა, არც იყო ამისთვის გამოყოფილი თანხები და ეს არის სწორედ აი ამ პროცესმა დაამახინჯა საერთოდ თბილისში, ძველ თბილისში არქეოლოგიური ასე ვთქვათ ობიექტები. Ახალი ხელისუფლების შემთხვევაში, ახალი მერის შემთხვევაში, ახალი საკრებულოს შემთხვევაში ქალაქს ექნება პოლიტიკა, თავისი ჩამოყალიბებული პოლიტიკა არქეოლოგიური კვლევებიდან დაკავშირებით. Თბილისი როგორც უძველესი დედაქალაქი, ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ ისტორიის მქონე დედაქალაქი ევროპის დედაქალაქთა შორის, ნამდვილად იმსახურებს იმას, რომ მას ჰქონდეს თავისი არქეოლოგიური ექსპედიცია, არქეოლოგიური ძეგლების კონსერვაციისათვის იყოს გარკვეული თანხები გამოყოფილი ადგილობრივი თვითმმართველობის დონეზე და საერთოდ ეს პოლიტიკა იყოს ასე ვთქვათ შემადგენელი ნაწილი საერთოდ თვითმმართველობის პოლიტიკისა. Აგერ გვაქვს პირველი საუკუნეების დროინდელი ძეგლი, ჩვენ გვაქვს მეხუთე, მეხუთე საუკუნის გალავანი და კაცი შვილი ამის შემყურე და პატრონი არა. ანუ რაზეა ლაპარაკი? ეს უნდა ჩაჯდეს ტურისტულ წრეში, მაგრამ სანამ ტურისტულ სფეროში ჩაჯდება, მას სჭირდება წარმოჩენა.